მშვიდობები მოგინდა სვეტსკურნაირნაირი? მოდი და გამოგშმოტკავს გოლში ეკოლაინი. როგორ შემაშინეთ? გამარჯობა. კარგი, დავათვალიერებთ და ფასებს მერე კითხავთ. ძალიან დაკომპლექსებული გოგო ხარ, ძალიან შენი თავის უბედური ხარ, ცოტა ფიზიკურობაც არ გიწყობს ხელს, მაგრამ ეგ არაფერი. ტანზე გვაქვს ძალიან სერიოზული პრობლემა, ეს ფეხებიც განძები გდის, ეს წელიც რაღაცა გამძღვიალებული გაქვს, მხრები ძალიან მამაკაცური გაქვს, ძალიან სამუშაო გვაქვს, მაგრამ არ დაუშავს. შენი სთანები გამოგვიშმოტკავს მე მეუბნებით? ხო, გალო, შენ გეუბნები, აბა ვის ვეტყოდი, ვაიმე ჩემი კლასელი ხარ ზუსტად, არ იკვარდი, ირინა, დვოიკა, ტროიკა, შუზი, მუზი, ბლუზი. ეს რა შუაში იყო? ნახე, გესაუბრება შუზი, გესაუბრება. მოდი, მიყიდე. ნახა ფეხების პრობლემა გვაქვს. შარვალი დავმალოთ, 4XL ძალიან მაგრად გექნება დაგაკლდებაზე. მაისური ზემოდან იყოს წელი ძალიან წვრილი გაქვს, რაც გივალ, არ გივალ გარაბეშვა და ესი იყოს და როგორი ტყავები გვაქვს, როგორი ზამშები გვაქვს, ნატურალური, წმიდი სუდი ხინდი ხინით იყიდება ჩვენთან. ეკოლაინში სამოსი გვაქვს ნებისმიერ ზომაზე და ნებისმიერ წონაზე გათვლილი. ამ ქალბატონს ლამაზი თხელი ფეხსაცმელი შევურჩიე, მაგრამ ისეთი პოდაგრიანი ფეხი აქვს, რომ ფიზიკურად ვეღარ მოირგო. პალტოები, მანტოები, ჩანთები, ფეხსაცმელები, ყველაფერი გვაქვს. გასასვლელი საით არის? გასვლა მინდა რა. რა შეშტერო? მოსვლა შენი ნება იყო და წასვლა ჩემი ნება. ვინ გაგიშვებს ხელს ალიეს? დროზე ეხა გათახტელში შევალ და დროზე! ვაიმე რა გოგოს გიშვებ აქედან. მოკლედ ჩემო თვალხატულა და ლამაზო. აუცილებლად ყველაფერი უნდა ვიყიდოთ. ბოდიში, მე მხოლოდ ერთი მინდა რომ ვიყიდო. ბატონო? ეხლა დროზე? ყველაფერს მოკიდე ხელი და იყიდა დროზე. ყიდულობ. წავედი. ნახვამდის და მადლობა. მიდი ცოცლიკო, მიდი გაიქეცი, მიდი სანამ ტელეკოზე მოგცხე დროზე. გაიქეცი. მასე ნუ მელაპარაკები! შენც გაიშტენი ხარ ისე რომ მოხვედი და ონლაინად შეგვეძლო გამოგზავნა, გაკოცე. ნახეთ ვინ არის დილა. გაიგეთ რა თქვა? შენ რო არაო ამ მაღაზიაში არც მოვიდოდიო, იცი რატო? მარკეტინგი გაყიდვები მარტო მე ვიცი. წავიდა. გელოდებით მომხმარებლებო, მობრძანდით!.